უმრავლესობის წევრი და ფრაქცია ქართველი ოცნება ეროვნული ფორუმის ლიდერი გუბა სანიკიძე ირაკლი ღარიბაშვილის პოსტიდან წასვლის მიზეზების განმარტებას ითხოვს. დეპუტატი მიიჩნევს, რომ ღარიბაშვილის თანამდებობიდან გადადგომის მიზეზად პოლიტიკური მოღვაწეობის პიკის დასახელება არადამაჯერებელია. სანიკიძის განცხადებით საკითხთან დაკავშირებით საზოგადოებაში ბევრი ვერსია და ჭორია, რომელთა გაბათილების მიზნითაც ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობიდან წასვლის მიზეზები უნდა განიმარტოს. თანაგუნდელის პოზიციას არეზერებენ მართველი გუნდის სხვა წევრები. თვლია, რომ ყოფილმა პრემიერმა თანამდებობიდან წასვლის მიზეზები დეტალურად განმარტა. პოლიტიკური ველი, რომ აქ დარჩენა რომ უნდოდეს ადამიანს, შეიძლება გასაკვირი ის იყოს და არა ის. ოფიციალური ვერსია, რაც ჩვენ გვაქვს, არ არის დამაჯერებელი. ძალიან ბევრი ჭორები ისმის ამასთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, საქართველოს პრემიერ-მინისტრი ათო წავიდა. აუცილებლად ქართულ სახელმწიფოს ჭირდება. აქ არ არის პერსონაზე ლაპარაკი ირაკლი ღარიბაშვილის. ალბათ ამ დარბაში 2-3 კაცმა იცის, რატო წავიდა ირაკლი ღარიბაშვილი. ის ვერსია, რომ იქმნება პრეცედენტი, რომ პოლიტიკური მოღვაწეობის პიკზე ადამიანი უნდა წავიდეს, ჩემთვის პირადად არ არის დამაჯერებელი და მიუღებელიც არის ფათაშორის. საჯაროთაც და ასევე უმრავლესობის შიგნით აბსოლუტურად დახურულ შეხვედრაზეც ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა განაცხადა მისი თანამდებობიდან გადადგომის მიზეზი. არ მგონია, რომ ჩვენ ამ დარბაზში ახლა კიდევ კითხვის ნიშნები უნდა დავსვათ. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენივე თანაგუნდელებისგან ასეთი ტიპის შეკითხვების დასმა აქ ამ დარბაზში კიდევ უფრო მეტ გაუგებრობას გამოიწვევს.